ბავშვები მოვიდნენ. ალბათ მომხედავენ. კარი გააღეს და მოსვლას, მაგრამ გვეჩქარება, მაგრამ რა ვქნათ, მაგრამ ამ დროში ჩვენ უფრო ბევრი ერთი 30 გვერდი წავიკითხეთ, მოусმინეთ უფრო სწორედ. ისე თითქოს იცივი არ არის, მაგრამ ისეთი კარები ის რო გააღეს ეს კარები ისეთი სიცივე შემოვარდა. ჯერ არ მისულა ჩემ მანქანას. Good morning. იქი წავიდა ტიპი. მე მეძებს. Good morning. Yeah, which side? Yeah. რაღაც ბრაზიანი ტიპია. მოგითხრა, ცოტა ბრაზიანი კაცია და ან ტრაქში და ჯიქიო, ან ოფისში მიდიხარ. მე წავალ ოფისში. ავიღე ჩემი ვიდეო სათვალეები და წავედი ოფისში. მე რაღაც ლათინოსია, მაგრამ რაღაც ბრაზიანი ხელოსანია, რა ვიცი, ეტყობა ხელფას არ უხდიან. აქვე მდებარეები. დამიჯერებით ოფისში მაინც დავდები, წყნარად ვიქნები და იქ. აი შევარ და სითბოში მაინც ვიქნები ოფისში. შევიცვალოთ გარემოება. ოკეი, აქ კარგია. სითბო მაინც არის და დავждები ჩემ ამბებში ინფორმაციებს ეხა პოლიტიკაში. თან აქედან კი ჩანს ის როგორ იცვლება. დაველოდეთ. ყველაფერი ნატურაში, ყველაფერი ბუნებრივად. ვერ მოითმინეს მეგობრებო და ანგარიში მომიტანეს, ესე იგი 250 და 52 დოლარი. ისა 250 კი არა. 250 და 82 ცენტი. აქ ეხლა ვიქტორინის ამბავში რა გავაკეთოთ? 250 შუა, არც 200-ია და არც 300. ამოდი ესე მოგებული არა გვყავს? ჩვენ როგორ არის ვთქვათ 230 რო იყოს, ესე იგი 200-ია, 260 300-ია. მერე მოვიფიქროთ. ფაქტია რომ ამათმა ესპანელებმა გააკეთეს 220 დოლარად, მექსიკელებმა ესენი აკეთებენ 250 დოლარად. არც დიდი ფასი ყოფილა. ეხლა დავრეკავ ოფისში და გადმოვაგზავნინებთ. აი ნახეთ მეგობრებო, ეხლა ამერიკელები ეძახეთ თქვენ და ჯერ გაკეთებული არა აქვთ, ჯერ რო ფული ჩარიცხეო და მერე დავიწყებთ, ასე არ უთქვიათ პირდაპირ, მაგრამ სანამ ეხლა ველოდები რომ ანგარიშის FS ნომერით, მაგრამ არ ყიდებენ ხეს, რეალებენ აქა. რა უნდათ მიდით რა გააკეთეთ, მაგრამ არა, სანამ ფულს არ ჩარიცხავენ, არ მოყიდებენ ხელს. ასეთ შემთხვევაში ძალიან ხშირად ვარ ხოლმე შეხვედრილი რა, თითქოს ამხელა ოფისია, კომპანია, ყველაფერი, მაგრამ მოხედავ, სანამ ფულს არ ჩარიცხავ, არ ყიდებენ ხელს. მექსიკელები ჯობნიან. ეხლა ჩემ მენტალიტეტშიც ეს არ ჯდება რა, რა პონტია, წინასწარ გადაიხედე, მერე გაგიკეთებ. რაღაც. აი რო გონია ხოლმე ამერიკაში ყველაფერი იდეალურად ვარ, არაფერი, ყველაფერი არის ანგარიში, ყველაფერი არის რაციონალურად უყურებენ ყველაფერს. აი ცოცხალი თავით არ მიდის ჯერ გასაკეთებლად. ველოდები სანამ ჩაირიცხება ის კოდი ფულის. მოდი სანამ ფულს ჩარიცხავენ, მოდი ჩვენ ვნახოთ რა რამდენია, პროსტო ფუნქცია შევხედოთ რა ხდება. ანგარიში გამოდის უყურეთ. ესე იგი მექანიკ მერჩანტ, ესე იგი გამოცვლაში 100 დოლარი, ლეიბორ აბათ იმ ნაწილში 153, sales tax 6 დოლარი და საერთო ჯამში გამოვიდა 250 დოლარი და 82 ცენტი. აქეთ რა წერია? ესე იგი ლაგნაც, ესე იგი რო დაგიყენებთო ამ იმასო, რა ქვია, ჯამბესო 50 100 მაილის ამბავში თუ გაფუშტაო, მერე ისე თავიდან გაგიკეთებთო. Driver witness torque, ის რა წერია? რეკომენდაციას გაძლევთო lug nuts be torqued to. არ ვიცი ეს რას ნიშნავს, ვერ გავიგე. ხო. ნუ დანარჩენი საბუთები ეს არის ნომერი.. ხელოსანს 100 დოლარი, ნუ ალბათ მერე გაიყოფენ, ნუ არ ვიცი. ფაქტია, რომ ჯერ ფული არ ჩარიცხულა და არც კიდებენ ხელს. მომივიდა ფული და ისა კოდი მივეცი ახლა ამას და კაი მივალო და გააკეთებენო ახლა. სანამ არ დაინახეს, რომ კოდი არ მოვიდა, ცოცხალი თავით არ დაიწყეს გაკეთება. მიადგებიან ალბათ და გააკეთებენ რა. დაიწყეს ეგ შეძვრა ეხლა იმ შუაში და გამოცვლის ალბათ ერთი 15-20 წუთით არ სჭირდება. ჩვენ კიდევ როგორც ყოველთვის დაველოდოთ. მთავარი ახლა იქ აბა ნიუ მეხიკოში მოვახსენოთ..